გაგა? აბოიე, რუსეთში უკვე აკავებენ იმათ, ვინც დაკავებებითაა დაკავებული. გაგიჟდები კაც. ხალიც. მე ძალიან ვშიშობ მალე მოსამართლეებსაც გაასამართლებენ. ასე თუ გაგრძელდა, ეს წარმოუდგენელია. და მე მწერლებზე გადავლებ. რუსეთის კონსტიტუციას ვინც თავიდან წერს ახლა? მწერლები არ არიან ისინი? ისინი, ვინც კონსტიტუციას წერდა, მეტნი იქნებიან ვიდრე ისინი, ვინც მას კითხულობდა. და რა დასაწერი? ხალის აუძმე, ბავშვებს თბილისი ყვარული ბუდინს. მე ასე ვახურდავებ. ხალხს ვადაგასულ საქონელს ტენიან, ოღონდ ახალი სოუსით, როგორც ნებისმიერ მაღაზიათა ქსელში. ფუფლაერები, აიღეთ ფუფლაერები. უპრეცედენტო ფასდაკლება დემოკრატიის ლიკვიდაციის ფარგლებში. აბა ფუფლაერები. უნიკალური აქცია. ერთი ქვეყანა ერთ ხელში. უნიკალური აქცია. ჩვენთან შეძენისას თქვენ როტენბერგის ბავშვებს ეხმარებით. მოკლედ, მალე ვიხსნებით, დაუჩქარეთ, დაუჩქარეთ, მთავარია ვადაგასული საქონელი გავყიდოთ. პირველად კი არ ვმუშაობ აქ. ძველი დაპირებები უკან უნდა დავდოთ, ახალი კი წინ. პენსია და ხელფასი საი. მაცივარში, გაყინულ პროდუქტებთან და სასწრაფოდ გასაყიდია აი ეს სწრაფი მომზადების კონსტიტუცია. დემოკრატიას ქვემოთ, სქერზე დავდებ. ვინმე რომ კითხოს, აგერაა. სწორია, სახელმწიფო საბჭოკი სულ ზევით, ყველაზე ზევით, ასე უნდა აჯობოს, როგორც ვხდები. ერთი ორ ბატონ უფლება მოსილებას დავამატებ, ყაზახეთში კარგად იჭმება. თავარია, ხალხმა ყველაფერი ბითუმად იყიდოს. ანუ მთელი საქონელი? ბითუმად, ანუ მთელმა ხალხმა. ბიულეტენები მოვიტანეთ ამხანაგებო. ყველა უკვე შემოხაზულია. სად დავდოთ? ადამიანის უფლებების განყოფილებაში? ის უკვე 20 წელია ლიკვიდირებულია. ცვრილმანების სალაროსთან. ტუალეტის კაღალდებთან დააწყეთ. ხო არ გაგიჟდეთ, კაცო? ვანდ ვინიყიდეს. ურნაში ჩავაგდოთ. ის კი არ უნდა გავყიდოთ, რაც ხალხს უნდა. რასაც ვყიდით, ხალხს ის უნდა უნდოდეს. სხვათა შორის, და საუკეთესო თანამშრომლის სტენდზე აქამდე მედვედევი რატომ კიდია? მართალია, ამაზე პასუხს ახლა ვინაგებს? მიდით და მედვედევის ადგილზე დაიკიდეთ თავი. გონი მორჩა. ჰუ, მორჩა. აიმე ვინმემ რამე არ მოგვიტეხოს. დემოკრატიის ნარჩენებსაც წაიღებენ. დემიჯერით, მე ერთ-ერთი დემოკრატიული ნორმა გვერდს ვერ რაინივლის. ჩემო ლამაზო, ამდენი სტიკერი რა დუნდები? მეცი სტიკერია საჭირო. აქცია, ფასდაკლება, პენსიების ინდექსაცია. ხალხმა იმდენი რამე უნდა დაინახოს, რომ ამის გამო ვერაფერი ვერ დაინახოს. მთავარია, ვადაგასული საქონელი გაიყიდოს. გრძნობ, რომ ჩემზე იყო საუბარი. არ მინდა თქვენი პასუხი, ისედაც ვიცი. ფარულად შეგწერით. ვხუმრობ, აბა გავყიდოთ მე. ახალი შეფუთვით. და ახალი ბრენდით, მაგალითად უზენაესი მმართველი. გამოკენების ვადას განვაახლებთ. ღმერთი ჩვენსკენ. აუ და ღმერთი რო დაგვავიწყდა, ისიც სასტრაფოდ შესატანია აქ. აბა სულიერი კვების განყოფილებაში დროზე. ფუფლაერები, აბა ფუფლაერები. შენ რა გინდა ბიჭო? აიფონები იქით იყიდება. რატომ გული გაუტეხეთ პატარას? სულ ვადაგასული რომ იყოს, მაინც სიმპათიურია. კაცო, საიდანღაც მეცნობა არა და ეს. რეზიდენტის პადოშად მუშაობდა ვადებს შორის. გახსოვთ? გავასაგებთ. სამეთი რესპუბლიკელების ხმების ზუსტი რაოდენობა. ზისთვის დაუნიძლავდი სევკას, ტრამპი რომ ყველა ბრალდებას აიცილებს, ჰა? სად მიემართება ეს სამყარო? ტრაქსი ბატონებო. მაგრამ მხოლოდ ტრამპს შეუძლია რომ ეს ტრაქი კლავდიადი გახადოს. ეხლა შენ მოიტაშობლი. სევკა. რატომ? შენ 47 დამპლაგე კოთვნის.
დემოკრატების ხმების შესაბამისად. ამერხა! Ну чайпси, Севка, сул ერთი дамбла იქნება. Маграм варсклави зустад 47 იქნება. Тенсубдитреби ერთვის. Тупые что-то у нас демократы. Мне их наезды вообще по колено. Не могут верхнять нижней палаты. Достичь импичмента одновременно. Пелоси дура, а Болсон калека. Крадут мое президентское время. А у меня на носу стелка века. Хайп! Все, кто со мной бодаются и отстранить пытаются. Нафиг пусть отправляются. Испаряются. Сделка тут намечается. В газу тоннель копается. Бабки туда вливаются. Растворяются. Такие маленькие государства. Израиль, вот Палестины не вижу. Я предложу им от скуки лекарства. Движуха будет покруче Парижу. Евреям нужно не то, что арабам. Арабам нужно не то, что евреям. Все задолбало, пройтись бы по бабам. Кто-то не соглашается, кто-то стрелять пытается. Все это не считается, выясняется. Все, что вокруг случается, сделкою начинается, сделкою завершается, ну, превращается. Но ни импичмент, ни братья евреи не задевают меня за живое. Переизбраться мне нужно скорее, а мощный старт для меня основное. И тут как найденный брат Нетаньяху, а мне ведь тоже пора избираться. Мы замутили с ним эту бодягу. Пусть же все продолжается, тот, что не обрезается. Все, что не запрещается, разрешается. Выборы надвигаются, рейтинги поднимаются. Биби и Трамп стараются, избираются. Muchas gracias, tres. Gama pranchuli razis priak shidarats tavaria khorivit arsos. Mutakas shanshandelivit Oskarze mokhvedris imedi aks isev. Mutak, daivitsxe. Qvelgan Oskarovi disa koronavirusia. Tarantinos karantino ak. Khvdebi? Oho. Ak chven tviton movaqavt Oskars. Укатес свидре ика. Чарт, и сами чика! Ура, дреба! Сахали со политикури Оскари! Могле цхартат лакон урат. Дава нахет соплиос актуалур и уморс. Вирус абзекияра, вирус магайяра! Европи дадгаведит, Шотландияц взаддеба. Амсулел садмендоба халхши вегарахтгеба. Рагахар, бра! Усабтхоэбби сабчоши ахлам дзинавс твилад. Чемс хелпасну гаабазребс давикнебит кбилад. Бэври навчобеа квалган арм холод русечи. Мас мохвеба буасили дасахвдебат русепши. Директоребс гавас рокеб дапикриздро экнеба шанкариту аричмева тракит сарми екуреба. Каргат цхауробен русечи пропаганда сусминет. Халки жүр гавмадудет. Мэре гавмишустинет. Мале модис арчевне би позиция саншиши. Чаму вихване нам ори чакра ханшишит. Соплиос поворне лептан таваньяк сур тули. Шейц валун мати поза дагвана хон тули.
Валентина Терешкова с космосури пренистис, конституции с пункт в чукни, патриоты пенистис. Вебзуи кутепс террористепс в муша обсхва пенистис, мими бомбе биат квени сириули квекнистис. Охочона! Албатонебо да батонебо, сценазе витвет мутакас! Майц мяхтям, катах зирабул матавис Оскарзе. Ме витходи Оскарамде Далия, ам сацкалма. Тут хуэн гмобт мутакас кцевас, камо и царет архи да далайкет. Ту алкоголизм смхарс учерц. Гамоцерет архи да далайкет. Маклет не бисмир каукебар ситуацияши. Гамоцерет архи да далайкет. Ого! Фильм сахмоонебным сахиобеби Лаша Гургенидзе да Нина Калатозишвили гахмоонебулия скэния студиос мейер специалурат Старвизи иствис. Гони мзада конституция. Гарантиствис эрти саконтроло шестсоребац. Чамархе, чамархе. Мой цадет, фу, ахлавы, фу. Дон Корлеонем, апреламде мой цадето. Саколтау кенчисхамде, фу. Сачируа, рад шеизлеба мед адамиянзе шеваэртот, фу. Минимум 40% процентов, ху, молодцы.